ომ არ არო დადის ხო ისი ჯოხით. აბანო შესულა ყვერები მოიხსნა და დადო რა. შენ რა ყოფილიყავი და კატა მოიპარა. შენ რა ყოფილიყავი რა სიზამდე. რაბოში. შენ რა ყოფილიყავი რა სიზამდე. ვის? რაპიკას. რაპიკასა რა გინდა? კატა მოიპარა. კომა რა ხალე ხარ. Opa! Çart! Şavi maksimum! İsim gire, isim gire miydi? Etriya şadar şavi akhvar! Omar arodadis, koyu izi jokhid. Opa, yine şavi maksimum gire miydi? Şavi maksimum ratu mu? Tetri mu? Tetri gari şakhi! Tetri gari şakhi! Tetri gari şakhi! Rafika muna şevi gebu şavato. Rafika smulta, tetri smulta! Koba, Omar arodadis, koyu izi jokhid. Abar, koyu izi ramosliya. აბანო შევიდა ყერები მოიხსნა და დადო რა. აა ბიჭო, მაგერე ბიჭო. ხოდა, თურმე კატას არ მოუპარია. შენ რა ყოფილიყავი რა სიზამდე? შენ რა ყოფილიყავი რა სიზამდე? აა შენ რა ყოფილიყავი რა სიზამდე? კატას მოუპარია. ვის? რაფიკას. რაფიკასთან რა გინდა ბიჭო? ჯოხია თინა. ჯოხინი არა. კატა მოპარა, კატა. კატას ეტეტეს მოყა, კატას არ მოყა. შენ რა ყოფილიყავი რა სიზამდე? გველი, გველი. შავი კატა დიდაქია კობა. თუ გველის დედამო. უხარი. არა. კობა კატა არ გევასო და? რატო? არშილი. აბ ქურდული ცხოველი ხო არის კატა? ფალოსი, ფალოსი. არა. ფალოსი არ გევასო და? მე კიდე არ ხედის.